წინასაარჩევნო ნო გარემო არის ზედმეტად პოლიტიზირებული. ჩვენ ხედავთ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის საბიუჯეტო ორგანიზაციის წარმომადგენლები არიან სრულად ჩართულები ამ მთელ ამ მიმდინარე პროცესში. მათი დიდი ნაწილი არის ჩვეულებაში და ასე ვთქვათ, სამართლის ფარგლებში და ჩარჩოებში აქცევენ ამ ყველაფერს. ჩვენთან რეგიონში ფიქსირდება სავარაუდო მოსყიდვის ფაქტი. ეს არის გურამო ქრომელიძის შემთხვევა, დაფიქსირდა დაშინება, შანტაჟის სავარაუდო ფაქტები, ეს არის ანზელმ კოიანის შემთხვევა, დაფიქსირდა ასევე საუბნო და საოლქო კომისიის წარმომადგენლების ჩართულობა წინასაარჩევნო კამპანიაში, აგიტაციაში, რაც ასევე არის დარღვევა, და ასევე დაფიქსირდა საოლქო კომისიებში დროებითი წევრების არჩევისას აქცენტი იმ ადამიანებზე, რომლებიც არიან უშუალო კავშირში ქართული ოცნების წარმომადგენლებთან. წინასაარჩევნო გარემო ამ პანდემიის პირობებიდან გამომდინარე მეტნაკლებად მეფიქრობ, რომ წყნარად მიდის, შეიძლება ითქვას, რომ უჩვეულო წყნარადაც. ყოველთვის სახელმწიფო კანდიდატის მხრივ არის ხოლმე ჩართული სახელმწიფო რესურსი, ხშირად იღებენ ხოლმე ხელისუფლების წარმომადგენლები პირდაპირ საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობას, IP-ის თანამშრომლების, სხვადასხვა მუნიციპალური და სხვა, ესე ვთქვათ, სამთავრობო სტრუქტურების წარმომადგენლები. ეს ყველა ვარიანტში ქმნის გარკვეულწილად თანაბრო გარემოს სხვა კანდიდატებთან შედარებით. ხშირია სხვადასხვა პარტიების მიმართ რაღაცა ეგრეთ წოდებული კოორდინატორების სიარული სახლებში, საუბარი, რომელ პარტიას აძლევთ ხმას, მაინც და მაინც ჩაჯენა, რომ გინდა თუ არა საკუთარი არჩევანი წინასწარ დააფიქსირონ. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის კანონიერი, არ არის სწორი. დღესდღეობით უფრო ნაკლები არის ეს გამოყენება ადმინისტრაციული რესურსის, ან დამალულია და არ ჩანს ყოველ შემთხვევაში. მე უფრო მეტად არ დამფიქსირებია ვიდრე წინა წლებში. კანონის ცვლილებამ, რომელიც შევიდა ხო, იმ პროპორციული სისტემა, ალბათ ამადაც განმანას განაპირობა ამ ცვლილებებმა, რომ სხვანაირ სურათს ვხედავთ, უფრო განსხვავებულ სურათს, ვიდრე იმ ტრადიციულს, რომელიც ბოლო 15 წლის განმავლობაში ვხედავდით ხოლმე არჩევნების წინ. და ვიცი, ჯერჯერობით ისეთი არაფერი არ არის, თუმცა კი როგორც პრესა და თქვენგანაც გებულობ ხშირად, ეს არის რაღაც პატარა მომენტები, იქ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების, იქ ინტერვიუებს ვისმენ.